მოგესალმებით, ვიდ ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო, ჩვენ ვყოფებით ტარო სარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები და მეორე წრიული ტარო როგორც დამხმარე. ძირითადად წითელი და შავი ბრილიანტები. Რა თქმა უნდა, თემასთან შესაფერისი ტარო მაქვს შერჩეული. Და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ რაზე? Რა მოგელით კონკრეტულ პიროვნებასთან, მისი ფიქრები, როცა გაჩუმებულია უფრო გაურკვევლობაში ხართ, რას ფიქრობს, რა აქვს გადაწყვეტილი თქვენთან მიმართებაში, რა ნაბიჯები უნდა გადადგას და ასე შემდეგ. Ვერაფერს ვერ იგებთ, მდუმარია, არაფერს არ ამბობს. Ვნახოთ აბა, რას ფიქრობს, რას აპირებს მისი ეს ასე ვთქვათ პასიურობა. Rasta n-ar da gavșirepule. Rag znobe biau cu scântanul imartevași. Dar cit video spolom de mi-o uret mismina, ce li bat kvene pot izada mi-a nu izidați rezonir deba es informații a. Așa se, es egit kvene urtier toba. Kven ors, rogor kredat, kven ors, rogor kredat, citel da șau briliante bis, darom. Როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ჯერ პირველ რიგში? Როგორ შორიდან მაყურებელია ისე? Როგორ ხედავს რა არის ეს რა ურთიერთობა? Ეს ადამიანი არის თავის საქმეში ძალიან ისეთი გულარხეინი, ჩაფლულია თავის საქმეში. Ეს არის მატერიალური კეთილდღეობა, რაც მას აინტერესებს, ფინანსები, სამსახური და ფუფუნება. Აი ნახეთ, აი ესე ჩანს. Ცხრიანის კვერთხები. Tlienat tavi sakmeshi am puli. Karchi jvari aris puli. Garda amisa es aris kide meore mishnolobitats sheileba ganvikhilot es arkani situatsiashi shesva unda, magram tavs igaveps. Situatsiastan dakavshirebit. Ra situatsiaze asaubari, ra tkma unda tkvens urtiertobaze asaubari. Tkvens urtiertobasan dakavshirebit ეს ადამიანი თავს იკავებს. მისთვის დღეს პრიორიტეტული არის მატერიალური კეთილდღეობა, ფულის შოვნა, ასე ვთქვათ, ფულის გამომუშავება. ნახოთ, აბა მისთვის მაგალითად აი ნახეთ. ქვევიდან ეს მიყურებს ეს არკანი. ნახოთ ახლა. ნახოთ, აი ეს არკანი რომ მიყურებს, ამასთან დაკავშირებით რა ინფორმაცია ამოდის. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ამას ჩავაბრუნებ და აი ამას დავტოვებ. ამას დავტოვებ. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა, მაგრამ სანამ ამ შეკითხვას დავსვავდე, ჯერ შევეკითხები მისი გრძნობა. მისი გრძნობა თქვენს მიმართ ნახოთ აბა. მისი გრძნობა თქვენს მიმართ. მისი გრძნობა, ეს არის სიყვარული, გრძნობები, სურვილი, სურვილი რომ გახდეთ მისი. Survili იყოს თქვენთან სიყვარულში. Აი survili რომ იყოს თქვენთან სიყვარულში. Კი ბატონო, გასაგებია ეს ყველაფერი კარგი. Მაგრამ survilsაც გააჩნია და survilsაც ხო შეიძლება ხორციული survili კონდეს და მარტო როიტყვიან სარეცელია ინტერესებდეს, ხო? Და თავისას რომ აისრულებს, მე ზურგში გაქცევთ და შეიძლება წავიდეს კიდევაც თქვენთან, ხო? ესეთი არ გვინდა ჩვენ. Აბა ვნახოთ ერთი მის თვალში როგორი ქალბატონი ხართ? მის თვალში როგორი ქალბატონი ხართ? მის თვალში როგორი ქალბატონი ხართ? თვითონ ეს პიროვნება ჩანს როგორც პატიოსანი, თქვენ წარმოიდგინეთ როგორც ერთგული სამართლიანი, შრომის მოყვარე და აბა თქვენზე რას ფიქრობს? თქვენზე რას ფიქრობს? თქვენზე ფიქრობს, აი ამას ფიქრობს, როგორც ამოვიდა. არაფერს არ მალავს, ესე იგი თქვენ მისთვის ხართ სასურველი პარტნიორი. იმედი აქვს, რომ მალე იქნება ის ბედნიერი დღე, რომ თქვენთან ერთად გაისირნოს. შუადღის გასიირნება ჩანს, შუადღისას. Ai ამოვიდა ორი არგანი, ნახეთ, ორი არგანი თქვენი ერთად სეირნობა და ნუ თქვენ სამიანის კვერთხები. Კი ბატონო. Ეხლა გავშიფროთ ეს ორი არგანი.
თქვენი ერთად სეირნობა. Აი ამ სეირნობის დროს თქვენ ერთმანეთში ისიც და თქვენც ერთმანეთში დაინახავთ რაღაცა თვისებებს. ზოგიერთი მოგეწონება, ზოგი არ მოგეწონება, ზოგი დაგაფიქრებთ სახლში რომ მიხვალთ, დაგაფიქრებთ, იფიქრებთ, იფიქრებთ, მაგრამ მთავარი რა არის, რომ თქვენ ერთმანეთი მოგწონთ. გიზიდავთ ერთმანეთი. Მაგრამ აი ეს მინუსები კი რაც არის, ხო, რაც შეამჩნიეთ. Imanat și gamșiniat ragața, mistvis miugebeli, tat kvent și amșiniat ragața, kventvis miugebeli. Aris ragața es minusi. Șelba saubar și ragaț misi mosazreba armogeț onat. An ragața manera armogeț onat. Mugret ari ragaț. Magram nahitehla rahteba. Unda i os meti moțoneba, vidri armoțoneba. Anut kvenuda și gețlut se aștot pliusevis danahua. Gesmit, დადებითი თვისებების დანახვა უფრო კარგია. Თორე მინუსი ყველას გვაქვს, ნეგატიური თვისებები ყველას გვაქვს. Მეც, თქვენც, მასაც, ხო? Თავარია ჩვენ შეგვეძლოს ამ დადებითი თვისებების დანახვა და აი ამ დადებითი თვისებებით ადამიანის დაფასება და შეფასება, ვიდრე აი მინუსების დათვლა. Ხო გესმით? Და აღარ იქნება მე რამდენი კითხვის ნიშნები. Ურთიერთობა, რომელშიც არის ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები. Აი ეს გასეირნება, რომელიც გითხარით, შუადღის გასეირნება, წარმოშობს ძალიან ბევრ რაღაც ისეთ გაურკვეველ ნიუანსებს. Გაურკვეველ, რატომ არის ასე, რატომ თქვა ესე, რატომ ფიქრობს ისე, გესმით? Დაინახეთ, მოდით, კარგი და არ გინდათ ეს ჭვრეტა ძალიან სიღრმეებში, რატომ ისე, რატომ ასე, რატომ თქვა ასე და რატომ თქვა ისე. Არ გინდათ, დაინახეთ პლუსი. Pirovnuli ragața, ai ghirseba, pirovnuli ghirseba, da, e da, paset. Udite, vna hotehla, ne mai intereseps, misi survili, ost kvens gverdit sul, da, ra interesia es. Garda imisa romoson hart. Kidev ra interesia. Ra დაინახა თქვენში კარგი და პოზიტიური ra დაინახა თქვენში გარდა მოწონებისა. Ნახოთ რა თვისება აღმოაჩინა თქვენში, ნახოთ რა თვისება აღმოაჩინა. Ara, ამ ადამიანს უყვარდათ. Ნახეთ კიდევ ამოვიდა დილის გასეირნება. Შემდეგი გასეირნება ეს უფრო დამშვიდებული იქნება. Შემდეგ გასეირნებაზე უფრო მოგეწონებათ ერთმანეთი. Აქ უფრო ჩანს მეტი პატივისცემა ერთმანეთის მიმართ, უფრო მიჩვეულებით იქნებით, რაღაცა გაუცხოებული აღარ იქნებით, როგორც პირველ შეხვედრაზე. Უფრო ღებულობთ ერთმანეთს, უფრო მისაღები იქნებით ერთმანეთისთვის, ხო გესმით? Უფრო თავისუფალი სეირნობა ჩანს, უფრო მეტი ლაღი სეირნობა. Აბა ნახოთ ერთი, აი ამ სეირნობის ფონზე მასში წარმოშობილი ფიქრები, აბა ნახოთ მისი ფიქრები, ის ფიქრობს, რომ თქვენ ხართ სერიოზული, თქვენ ხართ საქმიანი, თქვენ ხართ ჭკვიანი და თქვენს გარეგნობასთან ერთად აი ესეთი სერიოზული. Ესე იგი, ქალი ლამაზი, თან ჭკვიანი, თან სერიოზული, თან საქმიანი. Როგორი იშვიათი, ახი ხედავთ, ქალი იყოს ლამაზი, თან საქმიანი, თან ჭკვიანი, თან დიპლომატი, აი ყველაფერი რომ არის თქვენში, აი რაღაცა თითქოს აი ასე აღგექვამთ ეს ადამიანი. Და ნახოთ აბა თქვენ რას დაინახავთ მასში. თქვენ რას დაინახავთ მასში, შევხედოთ ერთი. Თქვენ რას დაინახავთ მასში და რითი მოიხიბლებით, შევხედოთ. Არვიანის მონეტები. Თქვენ დაინახავთ მასში სერიოზულობას, დარბაისლობას, აგრეთვე საქმიან დამოკიდებულებას ბიზნესისადმი. Არ არის ეს ადამიანი უსაქმური, ასე ვთქვათ, ეს არის ჩამოყალიბებული, დაღვინებული პიროვნება, რომელსაც შეგიძლიათ რომ თავისუფლად ენდოთ. Კი ბატონო, რომელსაც შეგიძლიათ თავისუფლად ენდო. Მაგრამ რაღაცნაირად კიდევ ჩანს აქ რაღაც ესეთი რაღაცა არ გასვენებთ, იცით? რაღაცა არ გასვენებთ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. რაღაცა გიღრნით გონებას. Რა არის ეს? რა არის ეს? Მოდით ვნახოთ აბა რა არის ეს.
Shishi. Shishi, rom შეიძლება მესამე პიროვნება გამოჩნდეს და წაგართვათ ის. Წარმოგიდგენიათ? Shishi არის ეს. Მესამე პიროვნება პრინციპში არსებობს უკვე. Არის მესამე პიროვნება და ეს მესამე პიროვნება ძალიან ისე მუშაობს, რომ ეს პარტნიორი, რომელიც უკვე ახლა თქვენი პარტნიორიც არის, რომ არ გაუშვას ხელიდან, ხო? Არ დაკარგოს ეს პარტნიორი. Ახლა საბოლოო სიტყვა იმ თქვენს პარტნიორსია. Რას გადაწყვეტს თქვენი პარტნიორი? Მოდით ვნახოთ, ახლა ამოვიღოთ ჩვენ თქვენი პარტნიორი, აი დაუშვათ, რომელი იყოს, რომელი არკანი იყოს. Ეხლა აი მაგალითად აი ეს იყოს, ხო? Ეს იყოს თქვენი პარტნიორი. Vito. Da, ეხლა უკვე შევეკითხოთ წრიულ ტაროს. Რა მოდის თქვენი პარტნიორის გულიდან? Რა მოდის, რა იმალება? Წყალქვეშა დინებები. Რა რჩევას გაძლევთ სამყარო ამ ურთიერთობაში? Რას აპირებს ეს პიროვნება ახლო მომავალში? Წარსულშიც რას იყო, რას წარმოადგენდა ეს ადამიანი წარსულშიც, ახლო წარსულში? Და მომავლიდანაც რა მოდის მისგან. Ვნახოთ. Წრიული ტარო, წრიული ტარო არის ძალიან მრავალმხრივი ინფორმაციის მომცემი, ძალიან საინტერესო. Იმიტომ რომ მას სხვადასხვა მხარეს, სხვადასხვა ზონები აქვს არკანს და თითოეული ზონა გარკვეული ინფორმაციაა. Ert arkanze 8 informatsia eteba. Tsamgitgeniat 8 informatsia. Aba vnakhot. Ra movida es, aba shemovatrialot. Aha, amovida, ke batono koshki amovida. Aris sashishroeba rom chamoishalos es urtiertoba. Aris, sashishroeba, magram jer khoar chamoshlila. Khmar chamoshlila, arshe geshindet. Ra unda gaaketot tkveni imisatvis rom sheinarchunot es urtiertoba. Anu saubaria am adamianis shenarchunebaze. Shvenieri, kargi, seriozuli, patiosani adamiania, ubravot metoke gamochnda. Vnakhot. Faktiurat samkutkhedzeb saubrot. Urat samkutkhedia. Aba vnakhot. Კიდევ ამოვიღოთ, რას აპირებს ეს პიროვნება. Ეს პიროვნება შესაძლოა ძლიერი პიროვნება ამოვიდა როგორც მაგი. მაგი ამოვიდა და აი ეს რომ ამოვიდა კოშკი, ხო? კოშკი, კოშკზე გაძლიერებულია ეს პიროვნება. კოშკი ვერაფერს ვერ დაუშავებს ამ პიროვნებას. Ანუ ნახეთ რა ხდება, ის მესამე პირი, რომელიც ცდილობს თქვენი ურთიერთობის ჩამოშლას, ეს პიროვნება ძალიან პარად დგას და ვერავინ ვერ შეცვლის მის გადაწყვეტილებას. Აბა ნახოთ, კიდევ დამატებითი არკანი ამოვიღოთ. Თუმცა სერიოზული პიროვნება და არ ჩქარობს აღნიშნულ ურთიერთობაში სერიოზული ნაბიჯების გადადგმას. Ნახოთ, მის თვალში როგორი ხართ თქვენ? Მის თვალში როგორი ხართ? Აქ ამოვიდა ფიქრი, წყალქვეშა დინებები, რაც თქვენ არიცით. Ფიქრი, ფიქრი და ნერვიულობა, ნახეთ. Ფიქრი, ფიქრი და ნერვიულობა. ეს ადამიანის ფიქრი ჩანს, აი ნახეთ, ეს პიროვნება ფიქრობს, ფიქრობს და ფიქრობს, რომ ჩემგან არ წავიდეს. Თქვენზე ამბობს, თქვენზე ფიქრობს, რომ ჩემგან არ წავიდეს, ნეტა ჩემგან არ წავიდეს. Რატომ იცით? Რატომ აქვს ეს შიშები? Იმიტომ რომ მესამე პიროვნებაზე, მესამე პირზე თქვენ უკვე გეცოდინებათ ამ დროისათვის მესამე პირის არსებობა, აი ზეღანაც ხო გაჩვენეთ აი ეს მესამე პირის არსებობა. Ხედავთ, აი აქ ნახეთ კუთხეში კალბატონი რო დგას. Ის გითვალთვალებს თქვენ ორივეს. Ხო, ესე იგი, მას ის ნერვიულობს, რომ თქვენ უარი არ უთხრათ მას მესამე პირის გამო. Აბა ვნახოთ, თქვენ რას აპირებთ? თქვენ რას აპირებთ? Ну, თქვენ ხედავთ ამ პიროვნებას, რომ თქვენს მიმართ არის სურვილით.
კი ბატონო, სურვილით არის, აქაც ჩანს დიდი სურვილი, აი აქ თქვენიც და მისი სურვილიც და ისიც რა არის, არც ერთი რომ არ ჩქაროთ ნაბიჯის გადადგმას, ანუ მე გულისხმობ დაოჯახებას, ერთად ყოფნას. Არც ერთი, ძალიან ორივე სერიოზული, აუჩქარებელი და მინდა გითხრათ რომ აი ეს დაბრკოლება რაც ჩანდა მესამე პიროვნებისგან ის უკვე აღარ არსებობს. Დარჩით უკვე თქვენ მარტო. Ეხლა მე მაინტერესებს თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა და აქ მე დამჭირდება ისევ წითელი და შავი ბრილიანტების ტარო. Თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ნახო. Veni ertat qopnis perspektiva. Nakhet, jer pirveli rikshi amovida didi sikharuli, materialuri sikharuli, finansuri sikharuli. Es albat tkveni partneris mkhares, imito ro es adamiani aris priat tsarmatebuli. Tkveni ertat qopna. Tkveni ertat qopna, nakhet. Utsbat gachndeba idea. Რომ თქვენ წარგადგინოთ მან თავის ახლობლებთან და ეს უკვე სერიოზული ნაბიჯის ნიშანია. ის თქვენ მოგიაზრებთ როგორც თქვენის მეორე ნახევრად და მას აინტერესებს თავისიანების საბეჭდილება, თავისიანების მოსაზრება და უბრალოდ უნდა რომ აი ეს გაცნობა მოახდინოს. ეს გაცნობა მოხდება ან ძვირფას რესტორანში, ან ბინის პირობებში, სადაც იქნებით აი ეს ყველანი თქვენ თავმოყრილი. დაოჯახების პერსპექტივა, სერიოზულად დაქორწინება, ჯვრისწერა. ფიქრობს ეს ადამიანი. Კი ბატონო, ახლა იტყვით, რას ფიქრობს ამდენსო? Ფიქრობს სერიოზული პიროვნება, ფიქრობს ფინანსებზე, რომ უნდა რაღაცა დიდი წვეულების გამართვა ქორწილთან დაკავშირებით. Და ამისთვის ცოტა რაღაც რამდენიმე დღე იქნება საჭირო. თქვენ გეჩქარებათ. Ლუჩქარობთ, შემოკარგო, ყველაფერი თავის დროზე იქნება. Ყველაფერი თავის დროზე იქნება. Მაგრამ მე ვფიქრობ, რაღაცა ხელი შემშლელი ფაქტორი ხომ არ ჩანს ამ კაცის მხარეს სამსახურში, თქო? რაღაცა არის. სამსახურიობრივი შეხვედრები ჩანს ზედიზედ. Ნახეთ. Მაგრამ თქვენი ერთად ყოფნა ისევ არის იდეაში. Იმედი, იმედი არის, იმედი გაქვთ რომ ეს ყველაფერი იქნება. შვიდიანის თასები ამოვიდა, შვიდიანის თასები, ნახეთ. ეს არის სიახლოვე, ეს არის მოულოდნელი, მოულოდნელი წინადადება, მოულოდნელი დაგეგმილი დღე თქვენი ნიშნობის, თქვენი ბედნიერების. Აი ესე. Როგორღაც ამოვიდა, ესე იგი, აი ეს არკანი ამას ველოდებოდი. Ესე იგი, ნახეთ როგორ განვითარდება მოვლენები. თქვენ ხომ წარგადგენთ თავის ახლობლებთან. Შემდეგ იწყებს უკვე ფიქრს, რომ აი რაღაც ესე თავი მოუყაროს ამ ფინანსებს, რომ უნდა კარგი ქორწილის გადახდა. Აი ეს არჩქაროს მოკლედ ეს ადამიანი. Რაც თავარია თქვენ მის გვერდით ხართ. Იმედი აქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Და საბოლოოდ ამოვიდა ესეც. თქვენი ერთად ყოფნა. თქვენი ერთად ყოფნა. აბა ნახოთ. Და ამოვიდა კიდევ ესეც. აი ნახეთ. თქვენი ერთად ყოფნა და პერსპექტივაში თქვენი დაოჯახება. აი. თქვენი დაოჯახება. Მოკლედ პიროვნება, რომელიც თავიდან ბოლომდე გამოჩნდა თქვენს გვერდით, ეს არის სერიოზული პიროვნება, ეს არის თქვენი მხრიდან შესანარჩუნებელი პიროვნება, ეს არ არის ისეთი რომ აი ვიტყვიან
ძალიან ისე მსუბუქად შეხედოთ ამ ურთიერთობას. მოკლედ, ბედს კარზე მოგდგომიათ ბედი, მინდა გითხრათ და ხელიდან არ გაუშვათ. ის გადამჩენია, რომ მოგილოცოთ ჩემო კარგებო ღმერთმა ქნას, რომ ასრულებულიყო და რეზონირებულიყო თქვენთან მიმართებაში, ღმერთმა გამრავლოთ და გაბედნიეროთ. Აი ესე, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, თითოეული თქვენი მადლობა აუცილებელია პირველში თქვენთვის, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის, ჩემთვის როგორც სამოტივაციო ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ დამი მესიჯად, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ კიდევ ერთხელ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, გამრავლება და ღვთის მადლი ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.